Შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტს გაეროს პროექტების მომსახურების ოფისმა ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით კიბერუსაფრთხოებისათვის განკუთვნილი თანამედროვე აღჭურვილობა და პროგრამული უზრუნველყოფა გადასცა. აღჭურვილობის გადმოცემა პროექტის ტექნიკური შესაძლებლობების გაძლიერების მხარდაჭერა ადამიანის უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად ფარგლებში განხორციელდა, რომელიც ევროკავშირი უსაფრთხოებისათვის ანგარიშვალდებულებისა და დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლისთვის საქართველოში ინიციატივის ნაწილია. Minda madloba gadaukhado chven saertashoriso partnyorebs tanamshromlobistvis es aparatura da shesabamisi programuli uzrunvelqopa chventvis zalyan mishnolovania khelsheuqobs kiberdanashaulis tsinaavdeg brzolas identifitsirebas danashaulis gamovlinebas da shesabamisi mtkitsebulebebis mopovebas.